რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც იმართება 22-დან 31 ივლისის ჩათვლით 4 ქალაქში. ეს არის სენაკი, ფოთი, ბათუმი და ოზურგეთი. ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი გვყავს ამ თემაზე სასაუბროთ. ძალიან მიხარია, რომ ამ ფესტივალი, საერთაშორისო ფესტივალი, სამხატვრო ხელმძღვანელი და შესანიშნავი მსახიობი და ულამაზესი ქალბატონი ნინელ ჯანკვეტაძე ამ ფესტივალზე ეს არავის არ ჭირდება. სტუმარს მინდა ვთქვა, რომ 12 რეგიონული თეატრი მიიღებს ამ ფესტივალში მონაწილეობას ქართული და კიდე გვეყოლებიან სტუმრები. აი სტუმრებიანაა ეს დასი და საერთაშორისო ლიტვას მეძახი ლიეტუა რაღაცა ინას ვიტეხავ ხოლმე. ლიეტუადან გვაყავს კიდე დასი და ეს 4 გადასარევი თეატრი, ულამაზესი თეატრები მიიღებენ ამ ფესტივალს სტუმრებს და მაყურებელს და მოდით დავიწყოთ ლაპარაკი მნიშვნელობაზე ამ ფესტივალს. კი ბატონო. რამდენი მაგ დრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამის მოსწრება მინდა. გვაქვს დრო. შემიძლდეთ ხო, როგორც კი დავიწყებ ძალიან ბევრ ლაპარაკს, იმიტომ დღეს ამისთვის ვარ მოსული, რომ რაღაცნაირად ყველას გითხრათ. ნინელი აბსოლუტურად გეთანხმებით აქ ყველა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია და მე ძალიან გამეხარდა, როცა ჩვენმა კულტურის მინისტრმა პირველივე დღიდან აღნიშნა, რომ რეგიონი მისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. პრიორიტეტული. და თქვენ იცით, რომ შარშან პანდემიის დროსაც კი ჩვენ მოვახერხეთ მაშინ განათლების და კულტურის მინისტრი 2015-დან. მე-7 წელია 14-დან, მე-7 წელია. ძალიან მე არ ველოდი რომ ესე სწრაფად მოხდებოდა ამ ფესტივალის აი რაღაცნაირად შეყვარებაც და ძალიან პოპულარული გახდა და ძალიან საყვარელი რეგიონისთვის. მაგრამ მიზეზი ის იყო რომ მანამდე ესეთი მასშტაბური არ იყო არაფერი, აი რაღაცა წლების პერიოდში გაქრა თორე როგორ ფესტივალებიც იყო ადრე და ძალიან აქტიურად მუშაობდა რეგიონი, მაგრამ მე იცით რომ 90-იან წლებიდან მიყოლებული რაღაც დღემდე ძალიან ბევრი პრობლემაა. ბევრი პრობლემაა და მე მიხარია რომ ჩვენმა ფესტივალმა რაღაცნაირად ეს პრობლემები გამოამჟღავნა ეს არის ფესტივალის ყველაზე დიდი დამსახურება რეგიონის და რაც თავარია ბევრი პრობლემები გადაწყდა. თუნდაც ის რომ წელს ისეთი ხვავიანი წელი გვაქვს მიუხედავად პანდემიისა, არაჩვეულებრივი ოზურგეთის თეატრის გახსნა უკვე იყო. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა რომ მიუხედავად პანდემიისა, უკვე 2 წელი ეს პანდემია მძვინვარებს. კი ბატონო და ჩვენ მაინც ვატარებთ ამას და ეს ამ გამოწვევებს როგორ აი ეხლა ზუსტად ამას მოგახსენებთ. და ვულოცა ოზურგეთის თეატრს მე აუცილებლად ფესტივალი აუცილებლად ჩავა ოზურგეთს 27 ივლისს ესტუმრება. იქ დაგხვდება ახალი სპექტაკლი, რეჟისორი ვანო ხუციშვილი, რომელიც ახალგაზრდა ძალიან კარგი რეჟისორია. მან გააკეთა პრემიერა ოზურგეთში და ამჯერად ფესტივალი ეწვება ოზურგეთს, იმიტომ რომ ყველას გვაინტერესებს. მე მაგალითად არ ყოფილ ვარ დროის სიმცირის გამო ვერ მოვახერხე გახსნაზე და ასეთი ბევრია და ჩვენ ჩავალთ და იქ ნახავთ ამ სპექტაკლს. აი თქვენ მითხარით როგორ მოახერხა. შარშან უმძიმესი პერიოდი იყო გახსოვთ. და ჩვენ პირველი მერცხლები ვიყავით, ვინც დიდი რისკზე წავედით, რასაკვირველია. და მაშინ ჩაკეტილი იყო ყველაფერი, მაგრამ ჩავთვალეთ, რომ ამდენი ხნის ჩაკეტვის მერე ეს როგორც ჰაერი, ისე ჭირდება თეატრის მოყვარეებს, მაყურებელს, თვითონ მონაწილეებს და გავბედეთ ეს. დავარქვით jus necite tavis, ესე ლათინური სიტყვა ავიღეთ. რომელიც ესეთი კანონია, აუცილებლობის კანონი ქვია ამ კანონს და ეს კანონი გვაძლევს უფლებას თუ აუცილებელია რამე, აი სასიცოცხლო ნიშნავს მოკლედ. გასაკეთებელი გაქვს. კანონი შენ წინააღმდეგ უძლურია, ვერანაირი ჩაკეტვა, ვერაფერი ვერ შეგიშლის ხელს. თუმცა იმ პერიოდში გახსნილები ვიყავით და რასაკვირველია, ხა ჩვენ ვერ დავარღვევდით ამ რეგულაციებს, ეს რასაკვირველია, ყველამ უნდა რეგულაციები და ღია ცის ქვეშ. აი მთავარი ამბავი იყო, რომ ჩვენ გვაქვს დიდი გამოცდილება ღია ცის ქვეშ ფესტივალის ჩატარების, იმიტომ რომ ჩვენი საყვარელი ფოთის თეატრი, სადაც დაარსდა 7 წლის წინ ეს ფესტივალი და მასპინძლობდა ფოთის თეატრი, 2 სცენა ჰქონდა, დღეში 3 წარმოდგენას მართავდით. ეს შეუძლებელი რაღაცა კეთდებოდა, იმიტომ რომ ისეთი ტექნიკური პერსონალია, ისეთი საყვარელი მსახიობი ყველა გვერდში გვედგა და ჩვენ როგორც საერთაშორისო ფესტივალებზე მაქვს მხოლოდ ეს ნანახი, რომ დღეში 3 სხვადასხვა წარმოდგენა და არავის არ რასაკვირველია ჩამოდის, ალაგო, შემოიყვანო, რეპეტიცია მოასწროს, განათება. ეს ურთულესი რამეა და ჩვენ პირველივე წელს ეს მოვახერხეთ. მაგრამ სამწუხაროდ იცით ეხლა თქვენ ფოთის თეატრის პრობლემები სერიოზული, მე იმედი მაქვს რომ გაიცათ მაინც ჩვენ შევალთ ამ შენობაში. მოხდა ისე რომ 3 წლის წინ უკვე
ფაქტის წინაშე დავდექით, აი ზუსტად როცა იწყებოდა ჩვენი ფესტივალი, რომ ვერ ვასწრებთ ვერაფერს. და შენობა აი ესე იქნება და ვერ შეხვალთ შენობაში. მაშინ არც პანდემია იყო, არაფერი. და იმიტომ რომ ეს ფესტივალი ძალიან უყვარს ყველას, ყველა გვერდში დამიდგა და დღესაც დიდი მადლობა ყველა სამხატვრო ხელმძღვანელს და ყველა თეატრს რეგიონის, იმიტომ რომ ეს ფესტივალი როგორც კი ცხადდება, ყველა ვისაც რა შეუძლია ქუდზე კაცი გამოდის და ამას ჩვენ ვატარებთ. ხშირად ვლაპარაკობთ ჩვენ გადაცემაში ნინელი, ქალბატონო ნინელი ამ ნინელი, თემაზე. შეგიძლიათ. ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, ძალიან მცირე კი. ბიუჯეტი აქვს, ძალიან, ძალიან ძალიან. ბევრი სვირთული აქვს და აბსოლუტურად დიდი მიუხედავად ამისა, განსხვავება ანაზღაურებაში, ტექნიკურ აღჭურვილობაში ეხლა შემოგვემატა ეს ოზურგეთი, რომ შეიძლება თბილისის თეატრებზე უკეთესი იყოს. სენაკის თეატრიც და ულამაზესი. ეხლა მე მიხარია, რომ ჩვენ ფესტივალზე სწორედ პატივი გვერგო ჩვენ, რომ ჩვენი ფესტივალის ფარგლებში გაიხსნება. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადგილობრივად ვინ გეხმარება. აი ჩვენ რო ფოთის მუნიციპალიტეტი არ გვეხმარებოდეს წლების მანძილზე, იმიტომ რომ შეიჭრა ეს ბიუჯეტი, ბევრჯერ შეიჭრა და მე მესმის ხოლმე, იმიტომ რომ როცა რაღაცა უფრო სასიცოცხლო მნიშვნელობანია ქვეყანაში, იქ არ უნდა დაიწყო, რომ აი ეხლა რაც არის, იქედან გამომდინარე, რომ ძალიან მაღალი ხარისხის იყო და ჩემი ორგანიზატორი ბექა ჯომოტია ხშირად მეჩხუბება ხოლმე, ხა შენ ისე გააკეთებ, საერთოდ აღარ დაგაფინანსებენ, რომ გაჭრიან მაინც კიდე ხარისხობრივად რაღაცა უკეთეს. არა, აუცილებლად უნდა გაკეთდეს ყველა შემთხვევაში. აი მათი დახმარებით, ვინ ჩვენ გვეხმარება ადგილობრივად, ეს არის სამხატვრო ხელმძღვანელების გვერდში დგომა, თვითონ თეატრების გვერდში დგომა, რომელიც უფასოდ ჩამოდიან ამ ფესტივალზე და არავინ რასაკვირველია ჰონორარს არ იღებს ამაში, იმიტომ რომ ეს მაშინ რამხელა ბიუჯეტი უნდა იყოს, ვერც წარმომიდგენია. და ნინელი, მოდი იცით რაზე ვილაპარაკოთ, ეს არის ის თემები, რომელიც აი მართლა პრაქტიკულად ენთუზიაზმით მუშაობს უმეტესობა ამ ხალხის, მაგრამ მოდით ახლა დაუბრუნდეთ. ფესტივალს საკმაოდ მასშტაბური გამოგივიდა. წელს ბევრი სპექტაკლია, რამოდენიმე მე ვიტყოდი, რომ ქალაქია. წელს არ გამოგვივიდა მასშტაბური, იმიტომ რომ 18 სახელმწიფო თეატრია რეგიონში. და ჩვენ ყოველ წელს ხოლმე ამას კიდევ ვამატებთ 3 საერთაშორისოს და თითქმის 23 სპექტაკლს წარმოვადგენთ ხოლმე. ეს ძალიან დიდი მოცულა. წელს ეს არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მთელი წელი თეატრმა ვერ იმუშავა. და წელს გვაქვს სულ სხვა გეგმები მქონდა. წელს ბატონ მიშას 100 წლის თავია, მიხეილ თუმანიშვილის და მოვიფიქრეთ ფანტასტიკური პროექტი, მანანა ანთაძე თუმანიშვილის ფონდის ხელმძღვანელი სპეციალურად ფანტასტიურ კონკურს, ორ კონკურს ფლობს, ორ კონკურს აცხადებს ქართული თანამედროვე დრამატურგია და თარგმნილი დრამატურგია კლასიკა. და ფაქტიურად ამ პიესებით საზრდოობს მერე ქართული თეატრი. უკვე მე რამდენი წელი აკეთებს და ეს არის უდიდესი სამსახური. წელს მოვიფიქრეთ, რადგან ორივეს დიდი კავშირი გვაქვს ბატონ მიშასთან, აი ესეთი რაღაც ჯაჭვი მოვიფიქრეთ, რომ მანანა გამოაცხადებდა კონკურს თანამედროვე ქართულ პიესაზე. ეს უმნიშვნელოვანესია, თუ არ დაიწერა ახალი ქართული პიესა. ქართული თეატრი წინ ვერ წავა. და დაიწერებოდა პიესები, რომელსაც მე შევთავაზებდი რეგიონის თეატრებს და მხოლოდ ამ სპექტაკლებს ჩამოვიტანდით ფესტივალზე. სამწუხაროდ, საბედნიეროდ ის რომ გაიყო ეს განათლების და კულტურის სამინისტრო და ეს დიდი სასიხარულო ამბავია, მაგრამ დროში უკვე ჩვენ წავაგეთ, იმიტომ რომ ყველაფერი გაჩერდა და ვერ მოვასწარეთ ამ ჯაჭვის განხორციელება. მაგრამ პროგრამაზე მოგიყვებით. ამიტომ მე ავიღე, უნდა სწრაფად გვემოქმედა, როცა მე მივიღე მინისტრისგან თანხმობა, ესეც ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ მაგალითად ზოგიერთი ფესტივალი წელს ვერ იქნება. და მე უსურვებ ოზურგეთის არაჩვეულებრივ დუმბაძის სახელობის ფესტივალი, რომელიც ვასიკო ჩიგოგიძე მოიფიქრა უკვე რამდენიმე წელია ეს მიდის, საერთაშორისოა. წელს მაგალითად ის არ ჩატარდება და მე უსურვებ მას, რომ გაისა ძალიან გრანდიოზული და დიდი მასშტაბით ჩატარდეს ეს ფესტივალი. იმედია, იმიტომ რომ საერთაშორისო ძალიან უშლის ეს პანდემია, ვერ გეგმა ვერაფერს. არიცი, ჩამოვა, ვერ ჩამოვა, დაიკეტება, გაიხსნება და ამიტომ სწორი იყო, როცა ეს ფესტივალი გაჩერდა დროებით. აი მე მაინტერესებს თქვენ როგორ ხედავთ რეგიონებში თეატრალური ფესტივალების ჩატარებას. რა მნიშვნელობა აქვს, აი თუნდაც საზოგადოების მსოფლმხედველობრივი განვითარების თვალსაზრისით, აი რა მნიშვნელობა აქვს და ალბათ მაყურებელი მანდ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თვითონ, აი იდეა თავიდან რატო გამიჩნდა? რომ ძალიან დიდი განსხვავება იყო ყოველთვის, მე ამას ვხედავდი თვალნათლივ. ჩადიოდა დედაქალაქიდან რეგიონში რომელიმე თეატრი, აი ეხლა დიდი ზეიმი ტარდებოდა, შეეძლოთ, არ შეეძლოთ, გმასპინძლობდნენ, თავზე გადაყვებოდნენ. ჩამოდიოდა რეგიონი, ძალიან იშვიათად აჩვენებდა თავის სპექტაკლს, დაამთავრებდა სპექტაკლს, ჩაჯდებოდა ტრანსპორტში, ავტობუსში და მიდიოდა უკან.
ეს იყო ჩემთვის აი რაღაცა წარმოუდგენ როგორც მსახიობისთვის, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ნიჭიერი მსახიობი რეგიონშიც ნიჭიერია და დედაქალაქ უნიჭო, აქაც უნიჭოა და იქაც. ამიტომ ეს განსხვავება მსახიობებს, რომლებიც ამბობენ რომ როგორც იულიუს კეისარი ამბობდა, მირჩევნია რეგიონში ვიყო პირველი, ვიდრე ცენტრში მეორე და მე მგონია ყველგან პირველობა ჯობია, იქაც მესმის, რასაც ამბობ. ამიტომ ეს ფესტივალი სწორედ ამიტომ შეიქმნა, რომ მიგვეცა ჩვენ რეგიონის მსახიობებისთვის წონა და დაგვემტკიცებინა მნიშვნელობა, რომ კიდევ ერთხელ რომ არ არსებობს არანაირი საზღვარი, იმიტომ რომ რეგიონია ეს არ ნიშნავს. იქაც კეთდება ბრწყინვალე რაღაც სპექტაკლი, იქედან გამომდინარე რა რესურსიც აქვს და აქაც ბევრი უნიჭო სპექტაკლი მინახავს და ეს თანხა და რაღაც სტატუსი არაფერის გადამწყვეტი არ არის. ნიჭი, ტალანტი და აი შემოქმედებითი ძიება. ამიტომ ჩვენ აი ამითი გავაკეთეთ ეს ფესტივალი და მივეცით ესე მომწონდა დასაწყისში ძალიან პომპეზურად ვაკეთებდით. წითელი ხალიჩით, ესე გაუცილებლად უნდა ეს ყოფილიყო საზეიმო კაბები და უკვე მიეჩვია ჩვენი მაყურებელი ასევე პასუხობდა და მოდიოდა რეგიონში ოჯახებით გამოპრანჭული, როგორც ადრე ჩემ ბავშვობაში დადიოდნენ თეატრებში. ხო ეს კულტურა უკვე აღარ არის. აი ასეთი მნიშვნელობა აქვს და კიდევ ვიცით რა მოხდა ფესტივალზე. მაგალითად რაღაცა თეატრები არ გამოსულან თავისი თეატრიდან ცხოვრებაში. აი იყო ესეთი თეატრები, რომელიც მაგალითად ხულოდან პირველად ჩამოვიდა. აი ხა ეს მინდოდა მეკითხა, თქვენ უკვე ეს წლებია ურთიერთობთ ამ თეატრებთან და რამდენად აი თქვა 14 წლიდან 21 წლამდე რა განსხვავებას ხედავთ? აი რა ის განსხვავებაა, რომ სენაკი, რომელიც იცით თქვენ რომ ეს შენობა დაინგრა ჯერ 90-იანებში რაღაცა და მე ჭურვებმა დაიმათ უკვე 2008 წელს და ფაქტიურად 14 წლიდან თუ 16 წლიდან ქართულ ჯგუფი შევიდა და რამდენი დრო დაჭირდა ამის აღდგენას. თეატრი ფაქტიურად ქუჩაში იყო. როგორც დღეს ახლა ზუგდიდი ნახევრად შენობაშია, მაგრამ ველოდებით რომ აი ზუგდიდი ფოთიც იგივე. და იცით რა, სენაკი მიუხედავად იმისა რომ იცოდა უკვე რომ ფესტივალი იყო, მე გმირობად მიმაჩნია სამხატვრო ხელმძღვანელის ირაკლი მაგალითად ფესტივალზე რომ არ ქონდა არჩენობა არაფერი სახსრები და ჩამოიტანა სპექტაკლი სპეციალურად ფესტივალისთვის შექმნილი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო კომედია აღმოჩნდა იმ სეზონზე. ეს არის დიდი სტიმული, როცა შენ იცი რომ წელიწადში ერთხელ ხდება აი ასეთი საჯარო დათვალება. მე რა არის, იცი? მაყურებელი მოდის ხო ყველგან. საკურველია მოდის. ეხლა მით უმეტეს ისეთი მონატრებაა თბილისშიც იგზნობა ეს რომ ბილეთს ვერ იშოვი. აი ძალიან დიდი მონატრებაა თეატრის. და აი ამ წლების განმავლობაში უკვე თეატრმა იცის რომ არის ფესტივალი, სადაც მხოლოდ მისია. მე დედაქალაქის სპექტაკლები უკვე არის რომ აი ჩვენს დაგვიძახეთ და ვეუბნები არა ეს მხოლოდ მათია. თუმცა სტუმრის სტატუსი წელს გვეყოლება, აი რაც თქვი, მოძრაობის თეატრი კახაბაკურაძე ჩამოვა და გაახარებს ფოთელმაყურებელს და აუცილებლად გვაქვს ხოლმე ბავშვთა დღე. აუცილებლად არის ფესტივალში ერთი რომ ბავშვები გავახაროთ, ეს არის ხან თოჯინური, ხან აი აუცილებლად მათთვის სენაკი გვაძლევს უფასო ნაყინს და ამ ნაყინს ვურიგებთ ხანდახან ჩვენი თეატრწოდნეები, მეც მსახიობებსაც გვერგება ხოლმე თუ ეს ბევრია, ძალიან გვიყვარს ბავშვებთან ერთად ეს. და რა მინდოდა მე თქვა რომ რატომ არის კიდე მნიშვნელოვანი. მაგალითად ამ ფესტივალმა უკვე დანერგა, რომ ჩვენ რო დავიწყეთ მოვიპატიჟეთ თეატრწოდნეები. სავალდებულო გავხადეთ, რომ მათ ენახათ ყველა სპექტაკლი. და ბევრმა ძალიან მადლობა მითხრა, იმიტომ რომ ამ ქონდაო საშუალება, რომ რეგიონში წავსულიყავი და მენახა აი ყველა იმაში წახვიდე, დმანისში წახვიდე, ხულოში არ არის. და ეს წელიწადში ერთხელ ხდება აი ასეთი ფართო დათვალიერება, რა ხდება რეგიონში, რა პრობლემები გამოჩნდება და დიდ მიღწევად მიმაჩნია რომ ყველა ფესტივალის ბოლოს აი ახლა წელსაც 31-ში გვექნება თუ გვესტუმრა მე ძალიან მინდა რომ იქნებ მინისტრი გახსნაზე იქნება სენაკში მაგრამ ეს მრგვალი მაგიდა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ იქ იდება ყველა პრობლემა იქ შედან თეატრწოდნეები ვინც ყველა სპექტაკლი ნახა ამ ფესტივალის დროს სამხატვრო ხელმძღვანელები და ბას მსჯელობენ ფესტივალს მხოლოდ შეუძლია მისცეს აი ეს ადგილი, სადაც ესენი გამოამჟღავნებენ. ჩვენ ვერ გადავწყვიტავთ, მაგრამ ის რომ პრობლემა მჟღავდება და იქ გულწრფელა და უკვე მივაღწიეთ რას იცით, ყოველთვის იყო დაძაბული თეატრწოდნეებსა. ნუ მაინც ხო არავის არ სიმავნოს კრიტიკას, სიმართლე გითხრათ, ეხლა რაღაცას რომ მეტყვიან, ჩემი მეუღლე რომ მეუბნება სპექტაკლზე, გარბი ვარ სხვა ოთახში, კარს მივაჯახუნებ და მე დიდი ხნის მერე შემოდიო და რა მითხარი. ანუ ეს არ არის ზიანო. ხო, მაგრამ შეუძლია მაგრამ აუცილებელი ამის გარეშე წინ ვერ მიდის თეატრი. და იცით რა, აი დამკვიდრდა უკვე ამ თეატრწოდნეების, კრიტიკოსების, არტისტების, რეჟისორების შორის
ისეთი დამოკიდებულება, ეს ძალიან თბილი და საყვარელი ფესტივალია. ვიცით, რომ ყველას ერთმანეთი გვიყვარს და თუ რამე კრიტიკა ეს მხოლოდ იმიტომ, რომ უკეთესი გახდეს. საზეიმოს საქმიანი ნაწილიც აუცილებლად საქმიანი ნაწილია და უკვე თუ კი თავიდან ძალიან მძიმედ იღებდნენ, იყო ესეთი შემთხვევები დასაწყისში, როცა რაღაცა ესეთი. ეხლა პირიქით თვითონ არიან მოწადინებული, რომ ყველამ თქვას, ვინ რას ფიქრობს, ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველას დაეთანხმო. მაგრამ ის რომ გაიგონებ შენი ყურით პრობლემას, უკვე შემდეგში ამას მიაქცევ და ბევრი პრობლემებია. არის მეტყველების, არის პროფესიის პრობლემაა. ეხლა ჩვენ გვექნება ესეთი არაჩვეულებრივი შენობები და არ აყვავს პროფესიონალი ახალგაზრდა მსახიობები. ადრე ჩემს დროს ინსტიტუტში იყო ესეთი ერქვა, აი რეგიონებისთვის ჯგუფები იქნებოდა. მაგალითად იყო გორის ჯგუფი, რომელიც ჩამოვიდოდა ახალგაზრდები 4 და მე განათება არა, განათება აი ეხლა დაიწყება, ეს კიდე ცალკე თემებია და ამასაც მოვკიდებ ხელს. ეს ცალკე თემა, ეს ძალიან, მაგრამ თავარია თუ არტისტი არ აკავს, ვინ უნდა გაანათო. ამიტომ ჯგუფები იყო, ქუთაისის ჯგუფი, აი ეხლა ვინც არიან ქუთაისში ესეთი წამყვანი მსახიობები, ეს ჩემ დროს სწავლობდნენ და ჩემი კურსელები არიან. იყო ცხინვალის, აი ესეთი ჯგუფები იყო. წელს მე რაღაცა ყური მოვკარი და აი ეხლა გავარკვევ, როცა მრგვალი მაგიდა იქნება დავსვამ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ მე მგონი წელს აპირებენ, რომ თეატრალურ უნივერსიტეტში დააბრუნონ მიზნობრივი ჯგუფები. იმიტომ რომ ეხლა როგორც წყალი ისე ჭირდება უკვე პროფესიონალი ახალგაზრდა მსახიობები. ამის კონტროლი რთული იქნება. არ იქნება, იმიტომ რომ მიზნობრივ ჯგუფში პირდაპირ ადამიანი ვინც ირიცხება, ის არის იქედან და ბრუნდება თავის ეს შედეგის კონტროლი იქნება. აუცილებლად. ეხლა ვიღაცა თუ კი აქ მოეწონა და გაგიჟდნენ და გადაერიან და იშოვა, შენ ვერ აუგრძალავ, რა საკვირველია, ვერ ეტყვია. ჩემო ძვირფასო ნინელი, ძალიან საოცარ საქმეს აკეთებთ. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. მე მადლობა მათქვევინე რა გეხვეწები, იმიტომ რომ აი უცებ ვიტყვი ძალიან და წავალ. პროგრამა ვერ გითხარით, მაგრამ უკვე ბროშურა გაქვთ, თქვენ ამას ნახავთ, ჩამობრძანდით. მადლობა მინდა უთხრა აუცილებლად რასაკვირველია ფოთის მუნიციპალიტეტს, რომლის გარეშეც უკვე მრავალი წელია ეს გვეხმარება. იმიტომ რომ სხვანაირად მე მასპინძლობას ვერ ეს არის ყველაზე ძვირი რაც ჯდება ბიუჯეტში. ამდენი ხალხის ეს ესეთი ფესტივალი ყველა ერთად არის. ერთმანეთის სპექტაკლებს უყურებენ, მერე განიხილავენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და 2 წელია უკვე შემომიერთა სენაკის მუნიციპალიტეტი და დიდი მადლობა მინდა უთხრა რატომ? იმიტომ რომ მეხვეწებოდნენ რომ ესო მოდითო ეს ფესტივალი აქო. მე ვთხარ ეხა ფოთს როგორ მივატოვებ. მოდით გავაკეთოთ, რადგან მე ეს წამერთ ამდენი დღეები მომაკლდა. აი 3 დღე თქვენთან იქნება გავხსნით. რაც მე ქალაქში, რაც მე თეატრში იქნება და გვერდში მიდგანან და წელს ძალიან დიდ სიურპრიზს უმზადებთ სენაკელებს გახსნაზე, რადგან ჩვენ ვითავეთ ეს გახსნა, სენაკში გაიხსნება სპექტაკლი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ რუსთაველის ეროვნული თეატრის წამყვანი მსახიობები, არაჩვეულებრივი მსახიობები, სენაკის მოვესა აქვს საპატიო მოქალაქის წოდება. ქალბატონი ნანა ფაჩუაშვილი და მურმან ჯინორია. და რეგიონის მსახიობებთან ერთად წარმოადგენენ სპექტაკლს. მე უღრმესი მადლობა. ეს პრემიერა იქნება ფაქტიურად გოგა თავაძე აკეთებს ამას. ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა თქვენ რომ დამიძახეთ. დიდი მადლობა რომ ამას აკეთებთ, ამას გვესმის რომ ძალიან დიდი ძალისხმევა უნდა, თუმცა მართლა საერო საქმეა და უღრმეს მადლობას გიხდით მომბრძანებისთვის, ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ სამწუხაროდ ქალბატონ ნინელის ახლა უნდა დავემშვიდობოთ, რა თქმა უნდა, დროებით.